უბედური შემთხვევა ქობულეთის მუნიციპალიტეტში. სოკარ ჯორჯია გაზიაჭარას ინფორმაციით, ბუნებრივი აირის ნამწვით ცოლქმარი დაიღუპა. შემთხვევა ცოტა ხნის წინ ვერულიძის ქუჩაზე მოხდა. ისინი მეზობლებმა საკუთარ საცხოვრებელ სახლში იპოვეს. სოკარ ჯორჯია გაზიაჭარაში განმარტავენ, რომ ოჯახს გამოთფობელი კუსტარულის ტიპის ჰქონდა, რამაც შესაძლოა გაჟონვა გამოიწვია. კომპანიის აჭარის ფილიალის დირექტორის დავით ლეკიშვილის თქმით, ოჯახი აღნიშნული შესახებ გაფრთხილებული იყო და ბუნებრივი აირის მიწოდებაც შეწყვეტილი ჰქონდა, თუმცა გამოთფობის დაერთება თვითნებურად მოხდა. მომხდართან დაკავშირებით, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრში განმარტავენ, გამოძიება 240 მუხლით დაიწყო, რაც გაზის, ნავთობის ან ნავთობპროდუქტების ობიექტზე უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს. Სავარაუდოდ, რაც შეიძლება ამ ეტაპზე ითქვას, რომ შემთხვევის ადგილზე დამონტაჟებული იყო კუსტარული ტიპის გამათბობელი, შესაძლებელია ბუნებრივი გაზის ნამცვლე იყოს გარდაცვალების მიზეზი. მეზობლის მიერ აღმოჩენილი იქნა ორი გვამი. აღნიშნული გამათბობელიც არ გამოყენების შესახებ იყო გაფრთხილებული, გამათბობელი იყო ქსელიდან ჩახსნილი და დალუქული, რაზეც შესაბამისი აქტი იქნა შედგენილი სოგარი სანაშრომლების მხრიდან.